Арцефти შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი სახელმწიფოს ყურადღების გარეშე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სიახლეებზე უცხების ხელმძღვანელმა დღეს გურიაში ისაუბრა. ზურაბ ჭიაბერაშვილი ლანჩხუთში მეგრელიშვილების ოჯახს ესტუმრა. მინისტრის თქმით, სექტემბრიდან 0-დან 18 წლამდე ასაკი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ყველა ბავშვი დაზღვეული იქნება. ამ კატეგორიის მოზარდი კი საქართველოში სულ 9000-ამდე ცხოვრობს. მინისტრი დღეს ოზურგეთში ჩავიდა და ახლად გახსნილი სამედიცინო ცენტრი მოინახულა. მოდიოდ ვაფართოებთ დაზღვეულთა წრეს რატო? იმიტომ რომ იმის პარალელურად რომ ჩვენ გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი მომი გავხადეთ ჯანდაცვა, ჩვენი ამოცანა რომ ადამიანებს შეეძლოთ თუკი მათ ეს ჭირდებათ მკურნალობის მიღება, აი ამ ახლად გახსნილ საავადმყოფოებში სახელმწიფო დაზღვევა უსაფრთხოებას ანაზღაურებს და შესაბამისად ჩვენ ამით ვეხმარებით ჩვენს მოქალაქეებს. პრინცესიანო მინისტრის სტუმრობა ჩვენს რეგიონში, მან მეტ პერსონალს შეხვედრისას გააცნო ყველა დაგეგმილი რეფორმისათვის სიახლის შესახებ, რაც მათთვის დამატებითი მოტივაციაა.